სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხომ-აფხაზეთის მიტროპოლიტი, უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე, საქართველოში ოფიციალური ვიზიტით მყოფ ნატოს გენერალური მდივნის მოადგილეს ალექსანდრ ვერფშოუს შეხვდა. მიღება საპატრიარქო რეზიდენციაში გაიმართა. საქართველოს ეკლესიის მწყემსმთავარმა მადლობა გადაუხადა სტუმარს მობრძანებისთვის და იმედი გამოთქვა, რომ საქართველო მალე გახდება ნატოს წევრი. ალექსანდრ ვერფშოუმ თავის მხრივ მადლიერება გამოხატა მიღებისთვის და საქართველოს ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით თავისი მხარდაჭერა დააფიქსირა. შეხვედრაზე საუბარი ასევე შეეხო ქვეყნის საზღვრების დადგენის საკითხს, უკრაინაში განვითარებულ მოვლენებს და რუსეთის პოლიტიკას. კათოლიკოს პატრიარქმა სტუმრებთან ასევე საქართველოს ეკლესიის ისტორიაზეც ისაუბრა. საქართველოს ეკლესიისა და პირველად ჩემი სახით. ნატო ეს არის უდიდესი მნიშვნელობის ორგანიზაცია, არა მარტო სამხედრო, არამედ სამშვიდობო. უნდა ითქვას, რომ წლების მანძილზე ნატო იცავდა მსოფლიოს ომებისაგან და მას ყველა ხედავს და დღეს განსაკუთრებული პასუხისმგებლობა აკისრია ნატოს, როცა ლოკალური ომები წარმოეშობა და რომელიც შეიძლება გარდაიქცეს გლობალურ ომად. ამიერკავკასია ეს მეტად მნიშვნელოვანი რეგიონია. არის კარიბჭე ახლო აღმოსავლეთის. ამიტომ ძალიან დიდი ყურადღება საჭირო, რომ აქ არ იყოს ეს ლოკალური ომები. აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი ეს ჩადებული ბომბია, საშიში ბომბი. ასევე ურთიერთობა, ურთიერთდაპირისპირება აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის. ამიტომ ჩვენ დიდი იმედით უყურებთ ნატოს და ველოდებით იმას, როცა საქართველო გახდება წევრი ამ ორგანიზაციის. აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის ჩათვლით. გამთლიანებული საქართველო. ჩვენ მოხარული ვართ, რომ ჩამოვწანდით საქართველოში და ჩვენი ეკლესია ხარს უჭერს იმ პოზიციას, იმ პოლიტიკას, რომელიც უჭირავს ჩვენს სახელმწიფოს. უწმინდესო და უნეტარესო, ნება მომეცით მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის, აქ ყოფნისთვის და გამოვხატოთ ჩვენი აღტაცება იმით, თუ რაოდენ მაღალი სულიერებით მოძღვრავთ ქართველ ხალხს და იმ დიდი სულიერებისთვის, რომელიც უკვე გასცდა ქვეყნის ფარგლებს. მადლობას მოგახსენებთ ჩემი და ჩემი კოლეგების აქ მოწვევისთვის. შეიძლება დაისვას კითხვა, რატომ იღებს კათოლიკოს პატრიარქი ნატოს ხელმძღვანელობას, მაგრამ მე უნდა ვთქვა, რომ ნატო არ გახლავთ მხოლოდ და მხოლოდ სამხედრო გაერთიანება. ნატო გახლავთ ასევე მშვიდობის მყოფელი დაწესებულება. ჩვენი მოვალეობაა ვიზრუნოთ მშვიდობაზე, თავისუფლებასა და მემკვიდრეობაზე იმ ყველა წევრი ქვეყნისა, რომელიც გაერთიანებულია ნატოში. გამოვხატავ დიდ რწმენას, რომ მოვა დღე და საქართველო გახდება აღნიშნული გაერთიანების წევრი.
საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია 29 იანვარს წმინდა პეტრე მოციქულის პატიოსანი ჯაჭვების თაყვანისცემას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით ხამისთევის მსახურება და სავედრებელი პარაკლისი ავჭალის წმინდა პეტრე მოციქულის ჯაჭვთა თაყვანისცემის მამათა მონასტერში აღევლინა. დაახლოებით 42 წელს ჰეროდე აგრიპას ბრძანებით პეტრე მოციქული მაცხოვრის სიტყვის ქადაგებისთვის შეიპყრეს და ჯაჭვით შეკრული საკანში გამოკეტეს. ლოცვა იგულს მოდგინედ იყოფოდა ეკლესიათა მიერ ღმრთისა მიმართ მისთვის და მოხდა სასწაული ანგელოზმა მოციქული დახშულ კარში გაატარა და სამშვიდობოს გამოიყვანა. ქრისტიანებმა შეძლეს მოეპოვებინათ ჯაჭვები და შეინახეს როგორც სიწმინდე. მათთან რწმენით მიახლებული სნეულები კი იკურნებოდნენ. 29 იანვარს მოციქული პეტრე ღვთისბრძანებით ანგელოზმა განათავისუფლა. საკურელებისაგან, ჯაჭვებისაგან და გამოიყვანა და მისსა დროებითი თავისუფლება. გუშინ მეუფე პეტრე რო იყო მობრძანებული, ესეც საინტერესო სიტყვა თქვა, რომ ეს ნიშნავდა სულიერ ჯაჭვებს, რომელიც ჩვენ ცოდვებისგან შევკრავს ხოლმე და შემდგომ სინანულით ვიხსნებით. ანუ მოციქულ პეტრეს მიეცა ის ხელმწიფება ქრისტესგან, რომ სულიერ ცოდვებისგან, რომელიც შეპყრობილები ვართ, მოციქულმა პეტრემ თავისი მეუხებით გახვხსნას. როდესაც ჩემი სახლიდან დილით ადრევე ვიყურები, ჩანს თუ რამდენი მორწმუნე ადამიანი ამოდის და ეს არის ძალიან დიდი მადლი. ღვთის მადლი, რომ ძალას აძლევს ადამიანებს. ძალიან ბედნიერი დღეა, დღევანდელი დღე. პეტრე მოციქულობაა და რა ვიცი ეს დიდი მფარველია, დიდი წმინდანია და ყოველთვის გვიხარია ყოველ წელს აქ ამოვდივართ ასე ფეხით. ავჭალის წმინდა პეტრე მოციქულის ჯაჭვთა თაყვანისცემის ტაძარი 1742 წელს მღვდელ მონაზონი გაბრიელ ბერიტაშვილის თაოსნობით აშენდა. სასულიერო პირს სენაკი ტაძრის სახურავში ჰქონდა გაკეთებული. გადმოცემის თანახმად გარდაცვალების შემდეგ იგი ეკლესიის ეზოში დაკრძალეს. მრავალი წლის განმავლობაში ტაძარში ღვთისმსახურება არ აღესრულებოდა და უკანასკნელი წლების განმავლობაში პატრონობას წმინდა ქეთევან წამებულის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი რაზმაძე უწევდა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხომ-აფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით 2012 წელს ტაძრის წინამძღვრად მღვდელ მონაზონი რაფაელ ბერიტაშვილი დაადგინეს. მღვდელ მონაზონმა გაბრიელმა, რომელმაც გადმოცემით ეს ტაძარი აღადგინა, ცხოვრობდა ამ ადგილას. სახურავში არის მისი სენაკი, მისი საწოლი და მისი ესე რომ ვთქვათ პატარა მაგიდა, სადაც ესე რომ ვთქვათ ის ადამიანი ცხოვრობდა, სენაკიც იქ უნდა მოწყობილი, ჩამოდიოდა ალბათ ღვთისმსახურებას აღასრულებდა და ისე ბრუნდებოდა თავის სამყოფელში. აქვე არის დასაფლავებული და მისი საფლავის ქვა არის შემორჩენილი. როგორც ცნობილია, წმინდა პეტრე მოციქულის ჯაჭვთა თაყვანისცემის სახელობის ტაძარი საქართველოში ერთადერთია. რაც შეეხება წმინდანის ჯაჭვებს, აღნიშნული სიწმინდე დაბრძანებულია რომში მდებარე იმ ტაძარში, რომელიც ასევე წმინდა პეტრე მოციქულის ჯაჭვთა თაყვანისცემის სახელზეა აგებული. კომპანია მეღვინეობა ხარებას მიერ წარმოებულ წიფწისზეც დღეს მედიცინის სფეროს წარმომადგენლები გაეცნენ. როგორც ცნობილია, მომხმარებლებში აღნიშნული პროდუქტი დიდი მოწონებით სარგებლობს და მას მედიცინაში, კოსმეტოლოგიასა და კულინარიაში იყენებენ. წიფწისზეც კომპანია ევროპული სტანდარტების მქონე ქარხანაში 3 წელზე მეტია პირველადი ცივი დაწურვის მეთოდით ამზადებს. მედიკოსების განმარტებით პროდუქტი A, E, B და C ვიტამინების შემცველია და სასარგებლოა ნებისმიერი ტიპის კანისთვის. აფერხებს დაბერების პროცესსა და აუმჯობესებს იმუნიტეტს. ხდება ამ ჩენჩოს და წიფის განცალკევება და მე ჩვეულებრივი ცივი დაწურვის მეთოდით ამ წიფისგან კეთდება ეს ზეთი. ძალიან პოპულარობით სარგებლობს ტურისტებში, განსაკუთრებით ყვავილის გვიანებში, როდესაც ტურისტული საათი, ტურისტული კომპლექსი და ტურისტები ღვინოსთან ერთად აგემოვნებენ. როგორც ვიცით, ეს მამდეც ვახსენე, სადაც არის განვითარება მეღვინეობა, პარალელურად ეს პროდუქტიც ვითარდება. ანუ ევროპელი ტურისტებისთვის ეს ნაცნობია, მაგრამ გამოარჩევენ მის გემოს და არომატს. ალბათ ეს დაკავშირებულია უკვე ქართული ჯიშებისგან დამზადებული წიფწის
გამო. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ზეთის მიღებას ყოველდღიური ჩვენი კვების რაციონში, განურჩევლად ასაკობრივი ასპექტისა და სქესისა, განურჩევლად დაავადებებისა და ასევე აქვს სამკურნალწამლო დანიშნულება, თუნდაც გულსისხლდა დაავადებების შემთხვევაში, თუნდაც საჭმლის მიმართებელი სისტემის რეგულაციაში იღებს მონაწილეობას, ასევე ძალიან კარგია მეძუძურ დედებში, იმიტომ რომ აძლიერებს ლაქტაციას, ძალიან კარგია ორსულ ქალებში და მამაკაცებში, ძალიან კარგია უნაყოფობის შემთხვევაში და ეს ყველა უნდა გაითავისოს. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილემ ლია გიგაურმა კერძო სკოლების წარმომადგენლებთან სამუშაო შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე საუბარი შეეხო მასწავლებლის პროფესიული განვითარების ახალ სქემას და იმ საერთო მიზნისთვის თანამშრომლობას, რომელიც სწავლების ხარისხის გაუმჯობესებასთანაა დაკავშირებული. ასევე იმსჯელეს, თუ როგორ უნდა მოხდეს კერძო სისტემაში მასწავლებლის პროფესიული განვითარება და ამ პროცესში კერძო სკოლებსა და განათლების სამინისტროს შორის როგორი თანამშრომლობა უნდა განხორციელდეს. მოგეხსენებათ, რამდენად მაღალია საჯარო ინტერესი სწავლების ხარისხთან დაკავშირებით. შესაბამისად, სისტემა უნდა სრულნავდეს მასწავლებლების პროფესიულ განვითარებაზე, მიუხედავად იმისა, ეს მასწავლებელი იქნება საჯარო სისტემაში თუ იქნება კერძო სისტემაში. დღევანდელი შეხვედრა იყო ზუსტად ამის დადასტურება, ჩვენ ვიმსჯელეთ იმის შესახებ, როგორ უნდა მოხდეს კერძო სისტემაში მასწავლებლების პროფესიული განვითარება. განვიხილეთ კერძო სკოლების ჩართულობის საკითხი მასწავლებელთა პროფესიული განვითარების სქემაში. ვფიქრობთ, რომ ასეთ შეხვედრები აუცილებელია. რა თქმა უნდა, კერძო სკოლები ვერ იქნებიან განათლების პოლიტიკისგან მოწყვეტილები და რაც ხდება ქვეყანაში, პირიქით ავანგარდის როლში უნდა იყოს კერძო სკოლები, ვისაც უნდა რომ კარგ კერძო სკოლებად იწოდებოდნენ და დამატებითი ღონისძიებებიც უნდა განახორციელონ მასწავლებელთა პროფესიული სრულყოფის, განვითარების, ჩამოყალიბების თვალსაზრისით. საქართველოს ისტორიის მასწავლებელთა ასოციაციამ ნორჩ ისტორიკოს და სკოლა დააფუძნა. პროექტის წარდგინება ეროვნულ მუზეუმში გაიმართა. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, სკოლაში საქართველოს მასშტაბით მერვე, მეცხრე და მეათე კლასის მოსწავლეები ჩაერთვებიან. ისტორიით დაინტერესებულ მოზარდებისთვის ლექციებს დარგის სპეციალისტები თვეში ორჯერ წაიკითხავენ. ამასთანავე მოსწავლეებისთვის სამუზეუმო და საველე არქეოლოგიური აქტივობების ჩატარებაც იგეგმება. მინდა რომ ჩვენი ახალგაზრდა თაობა ჩავთვალოთ ამ პროცესში, აღზარდოთ ისინი, როგორც დაინტერესებული ადამიანები, როგორც კარგი მკითხველი, კარგი მცოდნე საკუთარი და მსოფლიო ისტორიის საკითხებისა და ასევე სამუზეუმო საქმიანობისთვის აღზარდოთ ეს ბავშვები. საქართველოს ისტორიის მასწავლებელთა ასოციაციასთან ჩვენ არაერთი პროექტი განვახორციელეთ ერთად და ეს ინიციატივაც ითვალისწინებს მოსწავლეების, სკოლის პედაგოგების თანამშრომლობას მუზეუმთან და ჩვენ ერთობლივად საგანმანათლებლო მიმართულებით ვიმუშავებთ. ზოგადად ძალიან მიყვარს ისტორია და რო გავიგე რომ ასეთი ისტორიკოსთა ჯგუფი ჩამოყალიბდა, მასწავლებელმაც აგვაჩიეს სკოლაში წარჩინებული მოსწავლეები ისტორიის განხრით. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სამეცნიერო საქმიანობის ხელშეწყობასთან დაკავშირებით კონფერენცია გაიმართა. 2015 წელი უნივერსიტეტში მეცნიერების წლად გამოცხადდა, რაც ახალგაზრდა და უკვე აღიარებული მეცნიერების მხარდაჭერას გულისხმობს. შეხვედრაზე უმაღლესი დაწესებულების რექტორმა ვლადიმერ პაპავამ ყურადღება აკადემიური ეთიკის დარღვევებზე გაამახვილა. მისივე განმარტებით მიმდინარე წელს მიზნობრივი სამეცნიერო კვლევითი პროგრამები ამოქმედდება, შეიქმნება პოსტდოქტორანტურის ინსტიტუტი და ასევე გაიმართება ივანე ჯავახიშვილის სახელობის სამეცნიერო ფორუმი. შეხვედრას პროფესორ მასწავლებლები და სტუდენტები ესწრებოდნენ. უნივერსიტეტში სამეცნიერო კვლევები ყოველთვის წარმოებდა მაღალ დონეზე, მაგრამ გაჩნდა გარკვეული ვაკუუმი, როდესაც ეს არაიმდენად რეგულირდებოდა საუნივერსიტეტო მოთხოვნებიდან გამომდინარე, რადგან ის იყო დამოკიდებული თითოეული პროფესორის პირად ინიციატივაზე. ამიტომ ჩვენ მიზანს შეწყვეტილდა ჩავთვალოთ, რომ ყოფილიყო გარკვეული რეგულაცია, სტანდარტი, რომელიც ხელს შეუწყობს იმას, რომ მეცნიერმა თავის საქმიანობა გააქტიუროს და მათ შორის ჩვენი მეცნიერების ცნობადობა გაიზარდოს საერთაშორისო დონეზე.
საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი გაერთიანებულ წყალმომარაგების კომპანიასთან ერთად ქალაქ ოზურგეთში მასშტაბურ ინფრასტრუქტურულ პროექტს ახორციელებს. მიმდინარე სამუშაოებს დღეს ადგილზე რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე გიორგი ამაშუკელი გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის წარმომადგენლებთან ერთად გაეცნო. პროექტის ფარგლებში 30 კილომეტრიან მონაკვეთზე ამორტიზებული მილების გამოცვლა, ტუმბის სადგურიდან გამომავალი მილსადენისა და ქალაქის ცენტრალური უბნების გამანაწილებელი ქსელების რეაბილიტაცია ხორციელდება. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო ევროპის საინვესტიციო ბანკის თანადაფინანსებით ახორციელებს წყალმომარაგების პროექტს კონკრეტულად ქალაქ ოზურგეთში. აქ ხდება ძველი ქსელების რეაბილიტაცია, ასევე კონკრეტულად ამ ქუჩაზე საერთოდ ახალი მილების გაყვანა. ყვარელში გაიხსნა სალუტბარო სკოლა, სადაც მოზარდები საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის სპეციალური პროგრამით ქართული ფოლკლორის თითოეულ დარგს უფასოდ შეისწავლიან. სკოლის დამთავრების შემდეგ კი წარჩინებული მოსწავლეების სწავლას თბილისის გიორგი მთაწმინდელის სახელობის უმაღლეს სასწავლებელში გააგრძელებენ. სპეციალურად ამ დღისთვის ყვარელს საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის წარმომადგენლები, ანსამბლების რუსთავისა და ერისიონის მთავარი ქორეოგრაფები ფრიდონ ბერიძე და ჯემალ ჭკუასელი, ფოლკლორის ცენტრის სპეციალისტები და კულტურის სფეროს წარმომადგენლები ეწვივნენ. ყვარელში იხსნება ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის წარმომადგენლობა. ეს არის უნიკალური შემთხვევა. მესამე ქალაქია, ჩვენ გავხსენით ხობში, გავხსენით ოზურგეთში, ჩვენი წარმომადგენლობები, ეხლა ყვარელში ვხსნით, არის ძალიან მნიშვნელოვანი ახალგაზრდები შეისწავლიან. აღდგება ძირძველი და ძველთაძველი ტრადიციები, რაც ყოველთვის გააჩნდა ამ კუთხეს. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა, დიდი საქმე კეთდება. ამაზე ვოცნებობდით, ადრე წარმოადგენაც კი არ შემეძლო, რომ შეიძლებოდა რეგიონებში გახსნილიყო ტრადიციული სიმღერისა და გალობის შემსწავლელი სკოლა, რომელიც აღზრდიდა ახალგაზრდა თაობებს. ეს მოხდა ჩვენი ქვეყნისთვის, მთავრობის ხელმძღვანელებისთვის პრიორიტეტად იქცა.